მოიცა. ახლა საზღვარგარეთიდან რაღაც ძლიერი სასუქი ან თუნდაც პესტიციდი გამოიწერეთ ინტერნეტით? ერთი წამით შეჩერდით. შეიძლება ზუსტად ახლა სრულიად გაუაზრებლად ებმებით ისეთ საკანონმდებლო ხაფანში, საიდანაც უზარმაზარი ფინანსური ზარალის გარეშე უბრალოდ ვერ გამოხვალთ. მოკლედ, დღევანდელ განხილვაში სწორედ ამ საშიშ ამანათებზე მოგიყვებით და გაჩვენებთ, როგორ არ უნდა გავებათ მახეში. აი აქ შემოდის თამაში ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის კონკრეტული ჩანაწერი. მუხლის 79(1)(6). მე მას პირდაპირ ქიმიურ ხაფანგს ვეძახი. საქმე იმაშია, რომ თუ პესტიციდს ან ქიმიურ ნივთიერებას შესაბამისი წინასწარი იურიდიული პროცედურების გავლის გარეშე გამოიწერთ, საბაჟოზე ეგ ამანათი უბრალოდ კი არ გაჩერდება, არა, პირდაპირ დამანგრეველ სამართლებრივ შარში ამოყოფთ თავს. და იცით რა ფასი აქვს ამ ერთ პატარა გაუფრთხილებლობას? ზუსტად 1000 ლარი. კი, ნამდვილად არ მოგესმათ. ჯარიმა შეადგენს ზუსტად 1000 ლარს. ჩვენი დღევანდელი მიზანიც სწორედ ეგ არის. გასწავლოთ, როგორ დაიტოვოთ ეს თანხა ჯიბეში. ამ მარტივი რეგულაციის არსის გაგება პირდაპირ ნიშნავს, რომ თავიდან აიცილებთ ამ სერიოზულ ფინანსურ დარტყმას. ასე რომ ყურადღებით მოგვისმინეთ. დავიწყოთ პირველი საკითხვით. საერთოდ, რა არის ეს PIC პროცედურა? მაშ ასე, რა არის PIC? მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის წინასწარ დასაბუთებული თანხმობა. სახელმწიფოსგან მიღებული ოფიციალური მწვანე შუქი. როტერდამის კონვენცია და ჩვენი მთავრობის დადგენილება პირდაპირ გვავალდებულებს, რომ გარკვეული საშიში ქიმიკატების შემოტანამდე ეს ნებართვა უკვე უნდა გქონდეთ. ამის გარეშე საზღვარზე რამის გადმოტანა სრულიად აბსოლუტურად კანონგარეშეა. იკითხავთ, რა შედის ამ სასიკვდილო სიაში? ეს მკაცრი კონტროლი ვრცელდება საშიშ ქიმიურ ნივთიერებებზე, კონკრეტულ პესტიციდებზე და იმ მასალებზე, რომლებიც როტერდამისა და სტოკჰოლმის კონვენციებში წერია. მთავრობის 263 დადგენილება ამას ძალიან მკაფიოდ არეგულირებს. თუ თქვენი შეკვეთა ამ სიაში მოხვდა, საბაჟოს სისტემაში ეგრევე წითელი შუქი ინთება. გადავიდეთ მეორე ნაწილზე, მუხლის 79(1)(6). თავად ქიმიური ხაფანგი. კანონის ტექსტი რომ ავიღოთ, პირდაპირ და ძალიან მკაცრად გვეუბნება, მოთხოვნების დარღვევა გამოიწვევს დაჯარიმებას 1000 ლარით. წერტილი. მთავარი არსი ის არის, რომ აქ არავინ მოგისმენთ, იცოდით თუ არა ეს წესი. ვაიმე, არ ვიცოდი, აქ არ მუშაობს. დარღვევა ავტომატურად ყოველგვარი კომპრომისის გარეშე გიწერთ ამ ჯარიმას. მესამე ნაწილი. არსებობს თუ არა გამოსავალი? დიახ, გვაქვს 2 კილოგრამიანი ლაბორატორიული გამონაკლისი. აი აქ გვაქვს ძალიან საინტერესო პლოტ ტვისტი. ერთ მხარესაა ჩვეულებრივი კომერციული იმპორტი, რომელიც სრულად მოითხოვს ამ რთული PIPCP პროცედურის გავლას. მაგრამ მეორე მხარეს გვაქვს გამონაკლისი. თუ ნივთიერება მხოლოდ ლაბორატორიული ან